18 ноябрь მსახიობ გიორგი შაგულიძის დაბადების დღეა მსახიობმა ქართულ მაყურებელს თავი განუმეორებელი თეატრალური და კინო როლებით დაამახსოვრა გიორგი შაგულიძე 59 წლის ასაკში ტრაგიკულად დაიღუპა და დღესის თეატრის მოღვაწეებმა გაიხსენეს. Дре იყო გაკეთებული სცენაზე და რო დარჩი მარტო შორას და რო შევედი და რაღაცა როგორც კი წამოვიდა შორა ჩემს კი გავარდი მე კულისებში. Გამორდა მომკიდა ნუ გეშინია გენაცვალი კი არაფერს არ გიპირებს სცენა ისო მითხრა და აი არ დამავიწყდება და აი ესე ვკანკალებდი და ეს სპექტაკლ ქრისტინეში იყო თამარ სხირტლაძე გიორგი შავგულიძეს პარტნიორობას მარჯანიშვილის თეატრში დადგმულ ჭრჭინაშიც უწევდა პიესა მარინეს მიხედვით დადგმულ სპექტაკლში გიორგი შავგულიძე კოხტას როლს თამაშობდა თამარ სხირტლაძეს კარგად ახსოვს როგორ იძაბებოდა თამაშის წინ რადგან შავგულიძე სცენაზე ხშირად სასაცილო მდგომარეობაში აქტებდა ყველაზე მეტად მსახიობს შავგულიძის ერთი თვისება ხიბლავდა როცა ახალგაზრდა მსახიობი მოდიოდა თეატრში, ის უსათუოდ მოვიდოდა და კულისებიდან სულ ცოტა 5 წუთი უღურებდა, მეც არა. გამოვიდოდა კულისებიდან და თავი პირდაპირ იყო მსახიობები სერგო ზაქარია და ღამბაშიძე იგივნენ გოძიაშვილი, ხო და შემდოდა და ეტყოდა ხოლმე. დადგება არტისტი მაგისგან, ხო იცი შენ? ან იტყოდა, მეტი არა, ჩემი წერი მაგისგან არტისტი არ დადგეს. არასოდეს ჟორა არ შემცდარა. მსახიობი გურანდა გაბუნია ამბობს, რომ გიორგი შავგულიძე ქალების გულთამყრობელი იყო და მისი პლასტიკა მაყურებელზე მომნუსხველად მოქმედებდა. აიღეთ კეთო დაკოდე ფილმი, როდესაც სიკო და საკო არიან, ხო? გოძიაშვილი და ეგა. ან როგორ ცეკვავს, ან იმ ხელს როგორ ხმარობს, ან და საერთოდ როგორ მოძრაობს. არაჩვეულებრივი იყო. ხელოვნებად ცოდნე ნათლა არველაძე გიორგი შავგულიძის გარდასახვის უნარზე საუბრობს. ის მოდიოდა საერთოდ 3 საათით ადრე თეატრში. იკეთებოდა თავის პატარა სახელოსნოში, როგორც მოგვითხრობენ ხოლმე მისი კოლეგები და იკეთებდა კრიმს ისე რომ აიღოთ თქვენ კეისრის აი ანტიური ეპოქის ქანდაკება და დაიდოთ გვერდით გიორგი შავგულიძის პორტრეტი თქვენ ნახავთ როგორ არის ერთ როლში გამჟავნებული მთელი ეპოქა მარჯანიშვილის თეატრში 18 წლისა მივიდა. დამწყებ მსახიობს კოტე მარჯანიშვილმა უშანგი ჩხეიძის დუბლიორობა მიანდო. ეს 23 წლის გიორგი შავგულიძეა ყვარყვარე თუთაბერში. კეისარი ანტონიუსა და კლეოპატრაში. ზურაბ ერისთავი გიორგი სააკაძეში. თეატრის მუზეუმის მცველმა ყველა ფოტოზე აღბეჭდილი როლის ისტორია ზეპირად იცის.